es gibt auch noch die Leute, die kaum jetzt das Schild, da werden wir hier mal. ეროვნულ ბიბლიოთეკასთან თავდაცვის სამინისტრომ გააფორმა მემორანდუმი. დღეს ამ თანამშრომლობის ძალიან წარმატებული ინიციატივა გახლავთ კონსტანტინე აფხაზის სახელობის ოთახის გახსნა ეროვნულ ბიბლიოთეკაში. მისი მიზანია, რომ ჩვენ მაქსიმალურად მეტი ინფორმაცია მივიღოთ საქართველოს პირველი რესპუბლიკის შეერაღებული ძალების შესახებ, ასევე სამხედრო მოსამსახურეების შესახებ, რომლებმაც თავიანთი თავგანწირით გვიჩვენეს მაგალითი, თუ როგორ უნდა ემსახურო საკუთარ ქვეყანას. ჩვენ დღეს დავგეგმეთ, რომ ამ ოთახში ჩვენ სამხედრო მოსამსახურეებს ჰქონდეთ სხვადასხვა ექსპონატების გაცნობის შესაძლებლობა და არა მხოლოდ აქ, არამედ ბიბლიოთეკას აქვს სურვილი, რომ ასევე ადგილებზე, სამხედრო ბაზებშიც ვესტუმროთ სამხედროებს. და ვფიქრობ, რომ მსგავსი ინიციატივები ხელშეუწყობს როგორც სამხედრო მოსამსახურეებში, ისე განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობაში ეროვნული ცნობიერების ამაღლებას. მე ვფიქრობ, რომ თუკი ვინმეზე შეგვიძლია ყოველგვარი პათეტიკისა და ამავდროულად ძალიან დიდი სიამამით, სითამამით ვთქვათ, რომ იყო პატრიოტი, ეს არის კონსტანტინე აფხაზი მთელი თავისი ბიოგრაფიით, თავისი აღსასრულით და ასე შემდეგ. შესაბამისად ვფიქრობთ, რომ აი ეს ადგილი, ეს სივრცე არ იგულისხმებს მხოლოდ მის სახელს, არამედ იგულისხმებს ზოგადად ქართულ ჯართან, აი ამ სულისკვეთებასთან დაკავშირებულ მოვლენებს და შესაბამისად მთელი ეს გამოფენა გულისხმობს სწორედ ამ ისტორიას. და ეს ისტორია ალბათ იქნება საინტერესო როგორც ჩვეულებრივი დამთვალიერებლისთვის, ასევე სამხედრო თემით დაინტერესებული ადამიანებისთვის და იმ ადამიანებისთვის, ვინც მომავალში ვთქვათ გეგმავს ამ სფეროში ვთქვათ გარკვეული ინტერესის გამოვლენას.